так. а стрима албат. хмас დაბობდა ო სურათიებს. მოკლედ ა ვინიდან გავიდე რავი რამდენი მეოთხე დღეა მეხუთე ამ ამათი გაწევის revision number 1 ხო ნოქნარა. ხოდა ა როგორ რაღაცას მინდა ਇთი დავყო რა გა მო გავი რა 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 ინფო რა გაუმჯობესდა ჩვენის მხრივ ამ ამბავში და რა გაუარესდა ანუ რა იმიტომ რომ რაღაც პონჩი რუსები მაგრატ ნაგნიტაუთ აა უა გაუარესდა მსხარეს და უკრაინელები კიდე მომენტ ვაფშე არ არიან შეშინებულები და ნაგნიტაუთ გაუუკეთესდა მსხარეს რა ხოდა რაღაც ეს სა საშ გასაშველოებული შეფასება რო ვქნარ რა რა ხდება гаზვეის თემაზე რუსეთში. ესე იგი, э, randomNumber chance რუსებმა ან არასწორად გასცეს განკარგულება, ან რაღაცა გაუგებრობა მოხდა. Короче, ицвеვენ ყuelas, ანუ ეს ნამდვილად, ანუ просто ყuelas, сам хед რომ მომсаდება, მომზდება, гаიара არ гаიара, асакишма, ანუ რაღაც პუნჩი ტოლი э, თავდაცვის სამინისტრო მოелო და აბსოლუტურად საყოვალთაო გაწევა ტოლი ამ პრიკაზი რომელიც დარიგდა gaugebaria ანუ არის ხომ ესე ანუ ჯარშიც და სამინისტროებშიც რა რომ ზევიდან წამოვიდა gaurkveli პრიკაზი და ყველა მოქმედებს იმ წარმოდგენით რომელიც ქონდა ამ პრიკაზის დროს რა მონახდეს ან პირიქით რომ ზევიდან წამოვიდა ძველი პრიკაზი და პრიკაზი შეიცვალა ან ასე კაუგებარია რას რატო ხდეთ რატო რატო რა იყო ამაში დაულაგებადი რომ გაეწვიოთ მარტო ის ვინც საჭირო იყო ალბათ ალბათ იმათმა გადაწყიტეს რომ ვარ გაიწოდდნენ ვერავის და პ ა მაქსიმუმ უაიღეს და ეხა სინამდვილეში ისე ვერავის ვერ იწვის რომ გაყარონ რაც რაც უადგილო უადგილო გაწვევი გააკეთეს ისე დაანაბრალიც უცე ჩამოვლენ რა ხოდა რამდენადაც ჩანს ნელ-ნელა უშვებენ ვინც არასწორი დაიყვანეს а ну сейчас тамож тебе арак професиал а ну тамож тебе имеется то сейчас акты из нас куя тамож тебе просто ну кай рага жарში იყო რა კაცი და ესენი вообще хоდა а ну ზოგრ რეგიონებში აბრუნებენ ზოგრ რეგიონებში უკან არ აბრუნებენ ამას დაემატა ის რომ მდენადაც тамож თუნდაც თუმცა თითქმის ყველა ერთი ჯდანო მაახსენა და კიდე ვიღაცამ ახსენეს რა რომ سينამდვილეში გაირყვა რომ გაწევის ფურცლები რიგდებოდა ორი კვირით მანამდე უკვე და რაამდენადაც ირკვევა ურიგებდნენ იმ პრედლოგით რომ ტერიტორიულ თავდასხას გნითო პარტიზანების ატრადები უნდა შეკмнаთო და მაგაში გიწევთოთ. მაგაზე ყველა წავა, ჩვენ ანუ ჩვენთანაც რაცაა ანუ რო გაიგოთ ანალოგიოს ფიქრობდი რა, ეხა რასაც რუსეთში აკეთებენ არის რომ ჩვენ რო ავღანეთში მონაწილეობდით მისიაში და ახლა 10000 კაცით მონაწილეობდით რაც საქართველოსის პროცენტულად იგივე პონტია რა. და მაქსიმუმ ყოველ მაქსიმუმ შემთხვევაში მონაწილეობთ 10000 არ მედაოთ, ნიუარშ და უცებ რო გამოაცხადათ გაწევა რომ ყველა ვინც ჯარი მოიხადა ეხა წამოვა იმაში afghanetში 탈იბებთან უნდა იქ პატრულირო და აგაფეთკონდა ვაფშე აი პრიჩომ რა ეგეთი ამბავი ხდება რა რომ აი ანუ ეს ის კი არ არის რომ სამშობლო დავიცოთ და არ დავიცოთ აი afghanetში უნდა წამოხვიდეთ ხო და ព្រោះតាម រុស្សីវித்துស រodzinas gageba ეგრეც არ არის ჩვენ ძალიან ਇਸេច შეიძლება წარმოგვიდგენია სიტყვა rodzina და იქ მართლა ზოგი ბურეტია ზოგი დაღესტანელია და დაღესტანელიው აღში არទulis რო მისი rodzina ნოໂვსიბირსკია რა ანუ გულში ცოტა ცოტა შეარቀਵდა შეიძლება იរቀਵਾ ხოდა მოკლედ იმას რო ჩვენ გვითხრენ რო გითხარო წამოđi პარტიზანობაში მოგამზადებთ ਬევრი წავა და მეორე რო getSupport არა არა ავღანეთში მიყვავ ხართ აღარ წავა რა ხოდა მოკლედ რამდენდაც გაირკვა აი ეს პირველ დღეს ეგრევე რომ ვიდეოები დაიდო გაწევის ეგ იყო ის ტიპები რომლების მივიდნენ ამ ტერაქtorchisasოსვათ მაგრამ თან მათი ოჯახი ზოგი ის ოჯახები ხდებიან რომ მიყავთ სასაკლაოზე უკრაინაში ზოგი ის ოჯახები ვერ ხდებიან ზოგი ეუბნება რომ არა არა ტერაბარუნაში მიყავართ მათ შორის იმათ ვინც ჯარი არ გააულიათ იმათ ეუბნებიან რომ არა ეს შეცდომაა და აი ამ ტერდაცვაში გწერთ ტერდაცვა არის ეს ვითომ პარტიზანები რომელსაც რავი მე არ წაიყვანენ ანუ ვითომ ვითომ 90000-იანი ტერდაცვაა შეკრიბონ რუსეთის მასშტაბით. იმათ მეરે ანუ ეთქვა რომ ნოუ არა თქვენ არ არის ანუ ალბათ შემდეგი შემდეგ გაწვევაზე ეთქვა რომ ვინც ગઈ არა ტერდაცვა და იარაღის ხმარებაიცის დავაი ფრონტზე ხოდა მაგრამ ნუ ეგრე ფუთავენ ხლა რა? ანუ ერთი არის რომ პროსტა გაიძახიან gaugebroba gaugebroba, მეორე არის რომ დაუშვებენ სახში, მეორე არის რომ კომენტარს არ აკეთებენ Вообще და მესამე არის რომ აი ეს გაირკვა რომ პარალელურად ერთმანე შეიძლება აიზილა, ეს ტერდაცვაში გაწვეო და უკრაინაში გაწვეო და თითქოს ანუ აი როგორი კლასიკურ რუსულ იმას ატარებენ რა რომ არ ვიცით მიყვავხართ თუ არა უკრაინაში وينსტერდაცვაში მე მგონი დარდაცვა სხვა არის აი ესე თვითონ სამხედროებიც ხო და ბარდაკის დონიდან გამომდინარე სადაც მიყავთ ანუ რეალურად ანუ იგივე ბევრი ბევრი მას რუსებმა თვითონ თქოს რა გირკინიც ყოველს რო რუსეთს მომზადება Air Drool-ს შეუძლია 100000-ის მაქსიმუმ ისიც მომზადები ეგარი а ну срочно на гайгот русети сахмело ჯარები იყო 300000 კაცი სულ ამ დენის ყოლა შეეძლოთ სულ ამაძე მორგებული კომუნიკაციები არ შეובდა სულ, ანუ 30 წელია უკვე ასეა, ნუ 30 არ არის პუტინმა რომ 22008-დან 14 წელია ასე, მაგრამ მანამდე 250 იყო, ანუ ეს 2000-ვიდან CMAKE-იც ეგ გაომჯობესა, რომ ის ჩამონგრეული სისტემა, რომელსაც თვითონ 600000 ყავდა და 800000 ყავდა, დაუებსში არავინ არ ყავდა, CMAKE-იც იკამდე დაიყვანა, რომ მოდი 300000-ს უკავდეს და მუშავდეს და ეს კარგი რე მაგარი რეფორმა იყო, რომ ამას დაშს უკრავდა ყველა. ნუ ისაც პუტინზე გული შეთკიოდა. ხოდა აა აი, ამიტომ, ანუ, რამდენადაც ხვდებით, თი ტოტალღა იქნება 100.000 იანი. ანუ 100.000 მოამზადებინ, 100.000 მოამზადებინ, 900.000 მოამზადები. ისევ არანაერად არ უნდა მოусმინოთ იმ ბროვადას რო აი ორ კვირაში და მე რე સ્глаживание ইফ на фронტ. ეს არის чисто э- ჩვენთან, რა ვიმე რეზერვი გავიარე მაგალითად, შემაძო მჯარი ગઈ არა და ანუ ლეგალური იმებიდან მე ეგ გავიარე. ხოდა იქაც ანუ შენი უფროსი, რა ვიცი, მოდის ვიღაც სერჟანტი იმიზdevkit, ვიღაცა კაპიტანი და იმას და ანუ განაイ მან რამე გაიგო, რაღაც ფურცელი მიცეს, რაღაცა პრიკაზი წერია, მოიყვანე 500 კაცი და ის გამოდის და მე რე 10 ბეალ აპარაკობს რა, რომ აა, სამ Родинуვე пойდეთ, რა Вообще, რა ვიცი, რო თქვენს ეგ და მე ალბათ მაგარი დაეჯვა მაგაზე, რომ რა ის ორი კვირა რა. ანუ, იმიტომ რომ, ხო, ეხლა რა უნდა გავიდოთ, რო? ესე იგი, თუ ა 100000-ზე მეტებს ვერ გაიწويან, ანუ ეს ეს რასაც ახლა უყურებთ ეს საგიჟეთი, ჯერ 100000-ის გაწევაა. 100000-იც ვერ გაიწვის ნორმალურად, ბარდაკი აქვს ყოლაფერი კიდე უარესები მოხდება, ნემ გამოჩდება რა მოხდა. ამ 100000-ის გაწევაში უკვე დაიწxes, კი ბატონო ჟანგიანი არაღები შეიძლება ფონძე არ უშובენ მაგითი, შეიძლება რაღაცა დასაჭერად და ბაბა-ბაბა სათკმელათ არის ჩვენთანაც იყო ეგეთი, რომ ხის რაღაცებს გაძლევდნენ რა მულაშს რო ხელში გეტარებინა რა. магран вообще-то в член резервеш в кулас тависи яраги мокцэс да вообще არ იყო ხელში გეტარებინა და мазуტიდან ამოიღეს так что, рави. Хоდა, კი იყო დაბრეცილები და რაღაც შეხურები და რაღაც უბედურება, მაგრამ ცودي წარმოებული იყო და არა, имиторо ცودي. Ходам. А-а, моклет саварауდოთ матеба фронტზე 100.000-ზე მეტის ვერ მოхდება. თალღა, თითო თალღაზე, თითო თალღა იქნება, შეიძლება თვე, შეიძლება ორი თვე, განუ ეხა ძალიან ა მატარებელი თუ თუ აკეთებენ რომ ჩვენ აი ორ კვირაში შევყრით მაგრამ ნუ ალბათ ერთვეში წერ ნუ მე რემოჩتبه რა რომ ვერ შეყრი ხოდა ამ მაგრამ არსებობს მითი რომ 300000-ი კი არ გაჩერდებიან მილიონზე გაჩერდებიან ანუ ისე თუ 300000-იან ტალღას ეცდებიან ეს ტალღა ვაფშე სუპერ უხარ ის ხო გამოვა ანუ საერთოდ არავინ ანუ ماشي ან 3-თვე ან რავი 6-თვე უნდა დახარჯო ამ 300000-ზე რაც რაც იდავთ თქვით 900000-იანი ტალღა მილიონი 6-კაც ყოვა და არ ხუდა 7 წელი გაიწვია 900000-ის 100000-ების ყოვა და არ ხუდა 6-6 თვე გაიწვია რა ანუ არუნ ბანკებივით თქუაში თქუაში ატყუებს თავის ხალხს რა რომ მასე ვიტყვი რომ 5 მილიონი უნდა გავიწიოთ 10 წელიწადში маშველაკეთებთ ისედაც რა ვიცი ჯარი ეგრე სახური ეგრე არა თაობები მოდის 5 მილიონს გავიწოთ 10 წლის ოჯამში ხო და ანუ მარა დღესვით 5 მილიონი და ისე ჟღერს რა ხო და ყოველთვის იმას შوي დაピთ რო რამდე ხე შეაპირებ გაიწვიო 300000 ჯიგარო ხო და э-э რამდე თა ჩანს მოკლედ 100000 იანი გაწოები იქნება რამდე თა ჩანს ან იქნება ძალიან დაჩქარებული და супер უხარი ხო ძალიან კარგია ეგ ანუ უკრაინას ეხა ყველზმე და დაწყობს რო вообще банძები მიყარონ რომლებიც მალე და ანუ ეხლა გვაქვს ესეთი პანჯარა ძუდი სიტუაციის რო უკრაინა ელოდება როდის შემოყრიან ამათ იმათჯერ გამოწთივა არც ოჯახებს არც თვითონ არა აქვს რას ნიშნავს დანაკარგებში წახვიდე ეს ტიპები რომელიც ძალით აიყვანს და აი ჯერ არ მოხდა ის რასაც ველოდებით რო ეე დაიხოცონ პირველი ტალღის ბევრი состаვი და დაიწყოს რუსეთში მეორე ტალღის დაწებამი და სერიოზული მეორე გაწევის დავა სერიოზული აჯენდები რომ რააზე ანუ ჯერ ვიმათ ანუ ჩვენ ეს კარგად ვერ გავიგეთ ყველამ რა ადრეც ულაპარაკი ამაზე და ყველა ლაპარაკობს მაგრამ ვერ ვიგებთ როგორი შეიძლება შენი ქვეყანა იყოს ომში და შენ ფეხზე გეკიდოს მაგრამ თუ დაფიქრებით აი ავღანეთში ჩვენ ბიჭებს რა იცოდით რო და ანუ პირველ თვეში იცოდით რა ხდებოდა ითქვით აი ერთი წელიწადს მე რე ვიღაცას გერმანიაში ყავს ფეხი დაკარგა რა ესეთი რაღაცეები რა იცოდეთ რეალურად ავღანეთში რა და რუსეთმა ისე ისე შეფუთა ეს э история, რომ აი რუსებchitzვის ეგრეა რა, რომ რავი, ანუ რომ პასუხობენ ამას, ამას, რომ აი მინა პოლიტიკა ნი ინტერესუებს, ამას გული ისხומენ, აი ხა გაინტერესებდათ ავღანეთში ჩვენი ჯარი გასაკეთებდა და ვერ გაიგეს ამათმა, რომ ჩვენ რა ავღანეთში ნელა 10000 კაც დაგვეკარგა. გაეროდის გაიგებდით, თქვენ რომ დაიწყეთ ამის დაგარკვა, ანუ ჩვენი ჯარის უარი მაგდენ. რომ თელი ჯარი აღარ ყავს რა, და აი ხა დაიწის გაგება, რომ გაწუვა რომ მხედა და სადღაც ავღანეთში რომ იყავთ. просто ეგეთი ეგეთი მაგას სოციუმ აი რასაც ჩვენ ყველა მაგას ყვირი ვართ ხო ზურაგირჩიც რავი შულდაძეც ყოლაც რო შენ როგორც კი იყצב ლაპარაკს რო როგორც კი იმდენად გპრესავს მთავრობა რო გინდება რა აუ რა ვიცი არ მინდა ამაზე ფიქრი სიოში მან წააგე და იმან მოიგო ეგુંდათ რო შენ არი ფიქრო იმაზე მთავრობა რას აკეთებს ყოველフェრი ყველანაირი წნეხი და ჯმა და ჩმურება იმისთვის არის რო დაბნევა გაყიდვა აი საქართველოსში მაგრამ მუშაობს ეგრო რაღაცას დაკვირდებინა გაყიდიან რომ იმედი დაკარგო პარტია შენი და ანუ ეს ხანახან მართლა mosqiduloba გוניა ხოლმე რომ აი რაღაც პარტია გამოვა ძيبამ ელისაშვილის აწევენ რაღაც хайპს და მეレ სპეციალურად ისე იზამი რომ გაიყიდო ან ვერ გაი აი არ აღისრულებენ შენს სურვილებს და მეレ સુმაგაზა ეჭმინ ის რომ იქნება ვიძინამ ფული მის თამაში რომ ოპოზიციაში ვინც არის და ვისაც რაღაც უნდოდა მთავრობისგან და რაღაც ხვავნოდა, ჩაუკുടეს სურვილი თავისთავის რაო ამათი აი მაგაც მომატყვა, აი მაგაც რა არმი და წავალ ჩემთვის ვიცხოვრებ და აი მაგას მე აღtildeა პუტინმა, რომ ამდენი წლის მანძილზე რუსებმა სუდაი კიდეს, ანუ ამის დაკიდება კიდე ეგრე არ გამოდის. ანუ არ ვიცი თქვენ როგორ ცხოვრობთ და მე ეს მჭირს, რომ აინრო მჭირდება, ეხა რომ ვიმუშაო, მჭირდება, რომ არ გავხсна телега არ შევირ, არ გავი, ვაფშე ყური არ მოვკრა, რა ხდება უკრაინაზე, როცა თუ არ და ვერ მუშაობ, რა, ვერ ვერ ფუნქციონირებ. ხო და იგივე არის, მანდაც ეხა შენ თუ ერთხელ ყური მოკარი, რომ რაღაც 100 რუსი დაგვეყუპა, მეორე ყური მოკარი, მერე ჩართრეული ხდები და ამიტომ იმ რუსებმა ამოც წელიწადში ისწავლეს, როგორ არ მიიღონ იმ როგორ არა მე ნი ინტერესოა და აი ფილმები კონტაქტებში ჩატები იქაც არ ვხედავ რაც არ მინდა, მაინც რაფერს ვერ შეცვლი და რა აზრი აქვს. ხო და ეს ჩვენც უნდა პვინი შევიберდოთ, რომ როცა როცა ეგ როცა ეგეთი შექმნება, გიჩდება რომ აა რა ვიცი, ესე იგი, ესე იგი სწორად გასდა გარტყეს, ესე იგი შეგისრულდეს მაგრად. და მანდ უნდა შეიძლება თავი გააჩერო რომ მოიც. მაგრამ ნინო აღარ მოკეთ ეგეთი რაღაცეები არიან და ეხა პირველად დაიწყო გამოვიძევა და რა თქმა უნდა პირველ სამ დღეში აა beauty feedback-ი იყო საკმაოდ, მაგრამ ნუ აი გაჩერება არ პუტინი არ მოკლეს რა პირველ სანთღეში. ხო და აი აწი ეხლა რაც უფრო ნელა მოამზადებენ ამ состаვს და კარგად მოამზადებენ ეს იქნება უფრო რეკლამა, რომ აი ნახეთ, ავიყვანეთ სამით მოამზადეთ. იერაღის ჯერაიცის სანგრის გათხრა ისწავლა, კავშიр გამულობაიც ის რაღაც артиლერიას გამოიძახებს, ესე აცვია, ესე ახურავს, ესე კარგია, ყველაფერი კარგია და შემდეგ ტალღასაც ნაკლებად შეეშინდება ოჯახებში მხარდაჭერა შეიძლება უფრო მეტად გაჩნდეს და უკრაინელი კიდე სუმოლოდინშია, ეგ იკე რაღაც ანუ ომი ეგრე არ არის, ომში აი ეს რაც მოხდა, ყველაფერი ეს დაგეგმი, ანუ ამას ერთმანეთზე აწყopra რომ ჩვენ ახლა ანუ ხანდახან აი ხაც ბევრი მიმართულება არის სადაც არ უტევენ განზрахი იმიტომ რომ ძალიან ბევრი მინდੁਰებია და მეორე კონტრშეტევაზე დაგიჭერენ როგორც სპორტფეგურჩინების მიზნスポーツინა და ამიტომ შეე უნდა დაიგერგმო შე რომ შეუტევ იქ კი არ უნდა გაჩერდე იქიდან უნდა გაწდე და აი ეს დიდი ხალხი უნდა აიღო და იქ დამაგრდე იქ შე გააკეთე შენი ცენტრალური ბაზა და ამისთვის უნდა თელიის გაითვალისწინო რა სიტუაცია ფრონტზე ხო და ა თუ თუ უკრაინას მოსაგერიებელი აქვს ეხლა 100000 ორკის გამოგცევა ზერგის დასასავები აქვს ხანაერაც ანუ ეხლა შეიძლება უკვე უნდა გაჩერდეს აღარ უნდა უტიოს უნდა აირჩიოს ადგილები არა იმის მიხედვით რა რა არის დასაბრუნებელი და რა უკეთესი პლაცდარ მიგახდება შემდეგი შეტევისთვის არამედ აირჩიოს რა ჯობია დასაცავად რა ადგილები ანუ იხლა უკრაინას უცდილობს რომ დინარებს გვერდზე აუაროს მაგალითად და თუ დაცავთა აქ საქમે დინარებს ე უკრაინა უნდა ჩერდებოდეს ვсё იქ უნდა იწევდეს ხიდების აფეთკება სამხედროების ათუღად გასასვლელი ადგილების მოძებნა იმეების ჩაკეტვა და ეს ვсё დაცვის რეჟიმზე უნდა გადავიდეს რა ბრო მოაჭდეს აბა ის 100000 და მე რე ახლიდან რა აბა რა ვქნათ ხო და თან როგორი კონტეიტია უნდა რაღაც ის კონდეს ბუფერირა, უნა ისოთერო კაი, აი სამი თვე გვაქვს, პირველი თვე უწევთ მეორე თვე ემზადებით დაცვაზე და თუ არეულობაა და თუ ესეთი მიქსტ ინფორმაციები მოდის, შეიძლება რომ გადაგეკმორო ეს ალბათ უკვე თვენახევარში იქნება ეს ამბავი და უკვე წინსვას უკვე რაღაც მიმართულებებზე ყოشفო, სადაც სადაც საფათოთ შევიქმნით თავს. მოჯობია არ ღირს. აა ხოდა იყითხე მარიამ ხოდა მოკლედ აი ესეთი договореობაა რომ ამ გაწვევით რომელიც შეიძლება მაგარი ბანძობაა და ყველაფერი მომენტ იريبا ძემოქმედებხთე ბა უკრაინის პოზიციებზე და ამიტომ შესაძლოა ჯობდეს რომ ეს პირველი 100000 როგორც არის მეომზადებელი და ბანძი მიაყარონ დიდი დანაკარგები მიიღოს ბევრი ჩაბარდეს ბევრი რაღაცა და ანუ რაც მთავარი მომხდა ამითი რუსების ოჯახებში გადაინაცვლა ამomma. ჩემთვის აღარ არის არ არის ინტერესო დასრულდა სამუდამოდ, რა. ხოდა აი ხა просто რაც მალე მიუვათ, ანუ ჯერ არავინ ვინც გაიწვიეს არ მომყтара, რაც მალე მიუვათ ეს ინფორმაციები რომ შენი შვილი კავკასიაზე არ გამოდის, უკდას დითხანს არ მისცემენ კიდე იქ. ან დაიჭრა ყველაზე ხშირად, დაიჭრა და მაინც गावा კონტაქტზე, ან ტყვე ჩავარდა და गावा კონტაქტზე და რაც ეს ექვსი თუ აკეთა უკრაინამ რო როგორმე ხმა მიეწინა რუსებისთვის ბოლოსდაბოლოს ეს მიიყვა ანუ მიზანი ეს იყო მიეღოთ რუსებს რასაკეთებინა გაიგეს უკრაინელები მაგ რა ცოფდებიან და გასაცოფებელია რო ეხა ეხა გაიგეთ ხო რა ხდებოდა მაგრამ ნუ кай და ეს იყო შედეგი ამ ჩათვალეთ რო აი ამ ტყიების, ნარეკების და ხუერპლების რაღაცეი მაინც არ გაიგო რუსეთმა რა ფერი იმიტომ რომ ვინც მიუდა გიჟების შობლები იყვნენ და იმათმა ისაც იწოდენ, ანუ ის хан სირიაში მიდიოდა, хан 1 მილიონი და ნუ ა რა. ხოდა ეხლა გაიგო general population-მა და ეხლა general population-ი უნდა გაიგოს რა მხელა დანაკარგები მოズდით. და ნუ ალბათ რაც მალე მოხდება ჯობია. მე ვარ ეს ხრიო აი სიტუაცია იმაშია რომ ანუ მე რო რეზერვში გამიწვიეს, გამიწვიეს ზამთარში. ხოდა პრიчём ანუ ჩვენ კონა საველე წრთნები ანუ არ ვცხოვრობდით კორპუსში, ვცხოვრობდით დიდი სამხედრო კარვეში, რა. მაგრამ ძალიან კომფორტული სამხედრო გაგებით, კომფორტული პონტი იყო. რა დიდი კარვეები, ორფა, ალბათ ამერიკული შიგნით მქონდა ხის ფეთჩი, მეორნი ვიყავით ერთად. ერთადერთი აბაზანის პრობლემა ვერ მოაგვარეს, ნორმა ცირყალში ვიბანით, ცირყალში ვიპარსავდით და გაპარსოს გვაძალებდნენ, რა. მარა, ვერ წარმოგიდგენიათ რა კოშმარი არის ზამთარში მсахური. ну 18-ი ღივიყავით და რა кошმარი არის ამ თაში მсахური ара ჯარისკაცებისთვის პეპახოდო ანუ ბატალიონი ვიყავით რა ალბათ 50-ზე მეტ ადამიანს დაემართა ფილტობის ანთება ანუ ჯერ ფორმები დაგურიგეს კა არ ყველაფერი გქონა გორტექსი თბილი შიგნით ჩასაცმელი შარვალი გარეთ შარვალი ყველაფერი გქონა ანუ ჩვენი აღჭურვა რუსეთის რეზერვისტების აღჭურვა რუსების რუსის ჯარის აღჭურვა ჯობდა ადგილზე ეგრევე просто ყველაფერი უხარისხო იყო, მაგრამ იყო რა მუშაობს ახლა cortex-ი, თავისი შიდა იმიტი, garei, ყველაფერი ქონა. კუდი, კაშნი, რა ქვია, ყველაფერი ქონა, მაგრამ მაგავი თუ ანუ ჩემი ყველაზე ისე რომანტიკულად რაც მახსოვს, რეზერვში იყო, რომ სასროლეთზე გაგვიყვანეს ვაზიანში და უბერავს ქარი დეკემბერი, ყინავს, ვაში, მაგრამ თოვლი არ ხოჩი საქართველოს თოვლი არ არის რა, ისე ერთხელ მოტოვა და აგალაგდა რჩენ. მაგრამ ყინავს რა და ქარია. და იმისი რა გრუზავიკებითაც მიგვიყვანეს, იმას ისენი და ქოქილი ქონათ, არ ვიცი რამე რომ არ გაფუჭდეს ჩაქროვისდეს, არ ვიცი მძღოლი რომ თავი გაეთბო, მაინც დიზელი მისი არ არის და სულ ეგ كده. და ყველანი ესე, იმათ რგოლად, ცეცხლის დანესება არ შეიძლება და აგვიგზავნეს. მე ვიდექით იმის გლუში ძელთან სუნთქავდით იმ უბედურებას იმისთვის რომ გამთფა ის გათფობს ხელი გამოდიოდა რა და ყარდით დიზელით და ყველა ნამწვით და უბედურებდით მაგრამ ვერ იყედა რა ანუ ხო და ანუ ამ გორის გაწევა თქვა გაზაფხულის ბოლოს რა რა ამბავი იყო ნუ მართლა ნუ წაიყვნენ უმში და ნუ რაღაც ის 10 კილზე ისწავლიან ბიჭები 2-3 თვეში რა და ზამთარში წაყვნა გაწეული ტიპების ვაფშე ანუ ანუ უზარმაზარი საინტარული და ნაკარგები ექნება სროლის гараჟში მიტომ ეც სიმის გამო რომ ვინმე ან ზოგი პლასკასტოპი, ზოგი დიაბეტიანი, ზოგი რა ვინც გააპროტესტა, გამოუშwes, მაგრამ დანარჩენ ზოგს ატყვებირო სტერაბარონში დაგყვანთო და ზოგი მიختاروا ატყვემენ, ზოგს არიცი სატყვემენ თუ არა, მართლა შეიძლება ტერაბარონში მიყავდეთ, ვაფშე ანუ ეს ჩვენც და უკრაინასაც შეგვეშინდა, ვაიმე რა მხელა გაწოები მაინც გააკეთეს და სიმში ტერაბარონში დაიყვანენ ბოლოს ამ ტიპებს რა, ვინც ვინც მომზადებილი, ვინც სამედიცინო იმოს შემოწება, არც გაუვლია, ვერც გადის, ვერც გაივლის, რა ვი ხოდა მოკლედ აი ესეთი სიტუაცია არის რომ ეხლა ერთითვე კიდე თვენახევარი უკრაინაში რაც ისაც ისე იქნებოდა აწი მეરે მორჩება ყველანაირი ფოთლები და ისა და ჯერ იქნებოდა მაგარი წვებები მეરે ყინები ხო და შეძნე ანუ ზამთარში ზოგადად ადამიანის ისტორიაში ომი შეიძლება ძირითადად და rato დაარტყა ფოთლერ მო 24 თებერვალს თაგეი კითხვა არა მარა ნუ შეიძლება არ გაჩერდეს გააჩნია იქ არის плюсები ზამთარში რაც არის რა მაგრამ მაქსიმალtorch ისე რომ დრონებით უკეთესად ჩანს და უკეთესად ანადგურებ და რაც უკეთესად ანადგურებ ნიშნავს მეტ მსხვერპლს რუსების ხარესაც უკრაინამ აღიარა 9000 დაღუპული სამხედრო ზოგადად უკრაინა ვინაიდან ანუ სულ ამას მეკითხებიან რომ შენი აზრით უკრაინა რას წუის და რაღაცა და რაღაცა და ზოგადად სამხედრო საიდუმლოება არ SEO-ს მაგრამ უკრაინა არის ღია სახელმწიფო ჟურნალისტები შეიძლება ჩადიან მუშაობენ უკრაინაში ყველა ყველა ფერს პოსტავს არავინ არიჭერს იმანზე რომ შეიძლება რაღაცას ითყვი სიმართლეს

აა თქვენი ჯარი როგორ გადის და მეორე მხარე ყველაფერს კძალავს, მალავს, კძალავს, მალავს, კძალავს, მალავს იჭერს მხורה აიცი და რომელი ტყუის აბა თქვენი ადრე. ხო და დიდი ცილად უკრაინა რასაც ამბობს თავისთავზე ახლოს არის სიმართლესთან. აი ესე უნდა გავიდოთ რა. უკრაინამ აღიარა 9000 დაღუპული სამხედრო албат თამაში არ შედის თქვათ ვიღაც მოხალისები ვიღაც რაღაცები ვიღაც არ არ აღირიცხა და ბევრი ბევრი პრობლემა იყო უკრაინაში და თავიდან ომის დასაწყისში ბევრი ისე მომდა ბილეთის და ყველაფრის გარეში და შესაძაც სამხედროდანა კარგად ვაფშე არ შეიძლება რა თუ ვაფშე չაიწელეს ხო და მოდი რა ვიფიქრეთ რომ ნუაი 12000 არი დაგარგული უკრაინის ხვიდან მებრძოლი ანუ სამოსახლებოებს ლაპარაკი არ არის მოსახლებამ რა გადაიტანა და რა რიცხვი ზარი ა მანდაც ორი მხარე არის, ერთი არის ის, რომ უკრაინა სპეკულირებს ძალიან დიდი რიცხვით და არავის არ გჯერა რაღაც პონტი ეს რიცხვი. აი თუნდაც ამარხები არის, ნუ აი ამ მეორე რომ ექსგუმაცია როგაკეთეს 380 კაცის გვამი და არა 20000. ხო და უკრაინს აქვს უბრალო იძახოს რომ 20000 მოგვიკლეს. მარა ნუ ომის ბოლოს გამოჩდება რამდენი. ანუ მანამდე არ გამოჩდება რა. ზოგადად რომ პერსპექტივაში რომ წარმოიდგინოთ ეს ამბავი. აა საქართველოში თავისი სიკვილით თუ არ მას კორონა ძროს ვიკლოდი, თუ არ ვწები კლედი იღუპება 130 ადამიანი დღეში. და თვეში შედარებით 32 ჯერ მეტი რა არა 30000 რაღაცა და წელიწადში არის რამდენი 45000 50000 გვღობება წელიწადში ჩვენ აა უკრაინაში ჩვენზე 10 ჯერ დიდი შედარებით 10 ჯერ დიდი ঋცხვები უნდა გქონდეთ რა ანუ სინამდვილეში ეს დანაკარგი ঋცხვები კატასტროფა ქვეყნისთვის რო აი ვსიო გამოიწала არ არის უბრალოდ რაც კორონას დროს იღუპებიან ის ადამიანები, რომლებსაც არაფერი არ ჭიდათ, მოხუცებული არიყვი, ნავარი არ მო, ანუ مينცმე. ხო, ანუ იმის იმაზე რა არის ლაპარაკოთ, რომ მეორე მხარემ მოკლა და რა უფლება გაქვთ ვინ შემი რატო უצვი და უკრაინელი ვინიც ხო, ვინ არა? ხო, ქვეყნის მხრიდან ტრაგედიის მხრივე ვამბობ რა, რომ აი გაუგთადებათ უკრაინელებს კაცები, ხო და დანაკარგები ძალიან შედარებადია სოგადი ქვეყნის სოგადი ანუ ბევრ, ნუ შეიძლება ბევრი ნაკლებია რა, ანუ იმავე პერიოდში შარშან მამრუბიティს ქესის მოქალაქეები ბევრად მეტი დაიღუპებოდათ, დაიღუპათ კიდევაც უკრაინას. მარა ეგ არის რომ როგორც كورონას დროს იმატება ერთმანეთს რა, ეს 9000 იმ დანარჩენ ის ჩოულებრივი სიკვდილები არავის გაუქმებია როგორც ადამიანები იღებებიან ჩოულებრ. ხოდა მაგრამ ნუ კატასტროფა არ არის. ამას მომ 97 თვის განმავლობაში რუსეთი რო დაგერტყამოს დამწველებო. ანუ თვის 9000 ან 12000 სამხედროს დაღუპვა კატასტროფა არ არის. არც ის არის არის, ანუ აი გირკინი და ყველა რავი ჩოლებათ ეთანხება. არც ის არის არის დაუჯერებელი რიცხვი რომ შესაბამისად თავდა მსხმელმა მხარემ, რომელიც უარესად ორგანიზებულია, უარესად შეერაღებულია, უარესად ლოジスティკიზირებულია და უარესად იქცევა ზოგადად 55 ჯერ მეტი დაკარგოს. ანუ ძალიან ჩოლ ანუ უჩვეულებრივი, ანუ ძალიან საინტერესო დასაკურებელია რიgek, რომ იყო ბრძოლები, რომშიც ერეპადები, სხვადასხვა რაღაცა იყო, აი რა თთმა კაცმა დაიწვა 300 ისწინა, ეგ იყო პირიქით, რომ 100-მა 100 შეუტია და მოუგო და რაღაცეები და უთებ დასკვნების გაკეთება გინდება და ვაკეთებდით რაღაც დასკვნებს რა და ჯამში რო გასაშვალოა დროთა განმავლობაში ყოველთვის ერთნაირი აი ადამიანის ისტორიზმანძილზე ერთნაირი რიცხვი ჯდება რა რომ შემਤੇვი დაკარგავს სამჯერ ხუთჯერ მეც და ნორმალური რიცხვი, ანუ 6000 არის დაუჯერებელი, ანუ რაღაც ისინი, არ ვიცი, space marinებით რო დაესხე უკრაინას 109 12000-ის კაცი მებრძოლი რო დაიღუპა იმას, შენ შეიძლება 6000 დაგიღუპოს, რა. სხვა შემთხვევაში, ანუ აუცილებლად მინიმუმ იმდენივე, რეალურად ორი იმდენი, თუ დამზადს ხელი ხარ, არ ვიცი და სამარავდოთ 3 და 5. ამიტომ ისიც ნორმალურია, რა. არაფერი გაბერილად არ გამოიყურება, რო 55000-ი დანაკარგი ქონდათ რუსებს. და და ჭრილებსაც ვუარი კამათი ზოგადად იჭრება ხოლმე სამჯერ, ხუთჯერ მეტი ასევე, ანუ უკრაინას უნდა ყავდეს უკვე რა ვიცი, 70000 დაჭრილი, რომ მлянს ნახევარი დაბრუნდება, ნახევარი ლაიტი არა, ნახევარი სიმინტრაციები და მაგრამ იძახიან, რომ გამოყენებული იარაღის სიძლიერის გამო ეგ პროცენტი არ არის მასე, რო ორჯერ მეტია მსულ დაჭრილები. ოკეი შეიდა რა? ანუ რომ აი რაღაც 100000 დაიჭრა, იქიდან 50 აღარ დაბრუნდება რუსების ხარეს 50 დაბრუნდება, მაგრამ ოკეი. ამაზეც ვილაპარაკეთ აਦਰე ხოდა მოკლედ მობილიზაციაში რაც ჩვენი გადმოსახეიდან ესე უნდა გავიღოთ რომ კარგი ხდება რომ არის ბარდაგი, არის ცუდი არაღები აშკარად, ანუ არაფერი გადადებული რაღაც კარგი და შესაერაღებელი არ ქონდათ. აა არანაირი ორგანიზებული და მომზადებული ტიპები რეზორში დატოებული არ ყავთ პолნი ბარდაგია, მაგ ხარეს ხალხმა დაიწყო გამოგვიძება, ეგეც ძალიან კარგია. აა მე ვიყავი რა ვიმეყონენ თუ არა ორკვირაში და ასე შემდეგ მაგრამ ვნახავთ და მათ შორის მაგის შეცდომაში შეყვანა შეილობენ იმით რომ მანამდე იყო დაწቀბული გაწევა და აი როგორ როს აი დააი თვლი. ხო და ჩუმათი იყო და დაწቀბული და რა თუ არ გააგძელეს ჩუმათ შეიძლება პროსტა რაღაც გასკდებაო არ ვიცი გაეგძელებინა ჩუმათ რა როგორს რავი ეც რაც რავი არ ვიცი ხო და აა ცუდი რაც არის ამაზე სულ მეფიქრება რა რომ როდესაც ადამიანს დააყენებ პრობლემის წინაშე ის ამ პრობლემას მოაგვარებს. რა მას ვამბობ, აი ვიღაცა მეგობარი მოდის და მე ხო ის ამაკ. არა ოფიციალური ფსიქოლოგის როლი და ითქმის თუ თქოს რომ აუ აი ამის გაგכתება მინდო და ცხორებაში რაღაც ეს პროექტი, ეს იდეა, ეს რაღაცა ვერ და სულ რაღაცას აი როგორც ხო იცი, ოჯახი რო შეიქნება და სულ ველოდებიან სწორ დროს ბავშვის გასაჩენად, რა და ეს დრო არასდროს არ დადგება და გააჩინო რა. ხო და სულ ამას პასუხობ ხმერო კაცო, შენ დაიწე ანუ სულ ეჩინი არო ჯერ მომსადებელია მოდი ჯერ კურსებს გავი, მოდი ჯერ ამას ვისწავლი, მოდი ამას გავაკეთებ, მოდი იმას ვიშოუ, იმოდი ესე ვიცხოვრებ, მოდი. და არ გავიდე ცხორება რა. ხო და სულ ვერ მომიხო მე რა. კაცო. კენი რაც აზრიgebადება, თავიანთ ზუდად გამოგივა ეასნად. და მე დახვეტ ანუ გამოჩდება, ანუ ბევრად უკეთესი მეთოდია Agile, რო შენ მიაწექი. და გახვალ რა ანუ გააფუჭებ, გააკეთებ, გააფუჭებ, გააკეთებ. მე რისწავლი რაგურ ფუჭდება ისწავლი, რაგურ ფუჭდება და ბოლოში თუ არ გაჭერდები და არ დანემდები, ბოლოში გამოგივა მარტო გაკეთებები. იმიტომ რომ გაფუჭებები მოიშორე რა. ძნელია, მაგრამ ხོན་ არ ანუ ძალიან ისუიათად არის რომ აი ეს ელესი რომ უნდა გაეშვათ 10 წელია უკვე რა რაკეტა უნდა გაეშვათ ოღონდ ჯერ დახაზეს მე რე აა წქის და პინერომი ვაფრენაზო ნააფრინდეს რა და როცა სპეისიქსი ჩალეჯებს რომ გააკეთე გაოუშვი ბუფ ბეთკა რა გამოიკვლიერ ამ ბეთკა გააკეთე ახლიდან გაოუშვი ბუფ აღარ ბეთკა უბრალოდ დავსვლო რა და იმათმა შეიძლება გაოუშვეს დაже დახაზეს და ბოლოს ჯერ არ გაოუშვიათ ეხა 39 შენ დაწევის თულს გაოუშვენ, მაგრამ პახოუ მილიონი რამე რამე ციფზე იყო გაფუჭების და უბრალოდ ვერ გაიგე ამჯერად გაამართლა შემდეგ ანუ რაღაც შვიდი გაშვება იქნება თესლეს და არიციან ყოველ შემთხვევაში უძარმაზარი რისკი იქნება რა იმიტომ რომ მარტო დაგეგმეს დაგეგმილში ნუ კი სიმულაციები სიმულაციები რაღაცებს შეtildeობენ რა სიმულაციებში ხო მაგას ნიშნავს რომ წადე ხო და მოკლედ რამდენადაც ეს გაწოვა გაფეილდება იმითანუ უამრავ რამს ისწავლიან რა უნდა გაიგეთ მეც ხვანაيرات და ნელ-ნელა დაიხვეწებიან galaxy ეს ყოველ ჯერზე ბოდიშებს ხوار მოიხდიან რომ უმსახურებელი ხალხი წაიყვანენ შემდეგზე გამოასწობენ მე რაღაცას გამოასწობენ მე რაღაცას ხო და ნუ რა თქმა უნდა ეს ზрдаც ამ პროცეს ეს პროცესი არ უნდა გაიצלოს ანუ რუსებმა ბოლოს და ბოლოს ხმა უნდა ოდესმე როგორმე რანამენაერ უნდა აიმაღლონ ეს პირველი ტალღის მე იქნება თუ მეორე ტალღის მე ანუ როგორ თქვა ამ გაწევიდან ის ნამდვილად ჩანს რომ რუსეთი მოგებას ვერ დაიწებს. რა თქმა უნდა, რაღაც კიდე პესკის კიდე აიღებს, მაგრამ არა, არა, შინაარსობრივად ესომი რომ დამთავردეს კიევმა უნდა დამარცხება აღიაროს. ისეც ვერაფერს იზამს, რომ კიევმა დამარცხება აღიაროს. რახან კიევი დამარცხებას არ აღიარებს, ზოგადად თავდამსქმელის პოზიცია ყოველთვის ძალიან სუსტია, ძალიან ძალიან გიჟი ფანატიკოსის ქვეყანა უნდა შექმნა, რომ თავდასხმა გაكاჩო. და დაንስლირი ფინანსო ანუ ან ამერიკა უნდა იყოს და ფინანსურად მაგ რაკა ჩავდე, ომს აწარმოებს ხო, მოუცხოშ და სულ ფეხზე კიდია ხალხს პრინციპში. და რაღაც ინფლაციის მიკრო პროცენტი რომ ხდება, ხო, აე, წამოიყვანეთ ავღანეთიდან დაგვერღ. ხო და ან აი გიჟი, სულ რაღაც აი ეს უნდა დააჭირო, რომ ჩვენ ცისფერის ისხლი გვაქვს, ჩვენი სისხლი რა რაღაც. ხო და არც ერთი არ არის, ანუ ეს რუსეთი თავდავს ხმით ომს დიდხანს ვერ გაკაჩავს. და უკვე ანუ უკვე ძალიან დიდი ძრوبია ხო ეს 7 თვის მარკზე რომ მოვედით ისეთი ცულებებია მომხდარი რომელიც წარსულში 3 და 4 წელი ჭირდებოდა ხოლმე ამ დღის დადგომას რაც ახლა მოხდა და просто უკრაინამ უნდა დარწმუნებული ნავიყოთ რომ უკრაინა არ დანებდება რომ ისეთი რა მილიონს არ შეყრის მილიონს შეყაროს ვერ მიახცებს ვერა მithumet es magari danakargebi იქნება და შეიძლება ჯობია ანუ ბევრი უკრაინელებს ნეტა მილიონი შემოყარონ და ვაშო ბოლო ესე გავწმინდოთ ხოდა იგი კღია აი მაგალ მაგაზე ანუ როცა შე მიდიხარ შეტევაზე артиლერიაზე ყოველთვის გეოვნებიან რომ უნდა დაიყო რაც შეიძლება პატარა ჯგუფებად სამი კაცი, ხუთი კაცი, მეტი არა იმიტომ რომ იმიტომ რომ ერთად ანუ რამდენნი კაციც იდგებით ტერიტორიაზე იმდენი მოკდება ერთად და აზრი არ ანუ როცა ფრონტზე ვარ განაწილებული და უშოთ 100 მეტრიან მონაკვეც 10 კაცი ყოფნის იმისთვის რომ ჩვენ ვაწარმოოთ ეფექტური ცეცხლი და გინდა 50 დააყინია გინდა 10 უტევთ და უშოთ უტევთ იმ სიჩქარით რაც ფეხების ნაბიჯის გადადგმას შეგვიძლია ანუ ჩვენი სიჩქარე არ არაფერი არ მოიმატებს ამ 50 თუ უტევთ უტევთ თუ ვერ უტევთ ვერ უტევთ რა იქი და რო დაგვიშვებენ ჩვენ რო 10 დავწობთ 50-ის დაწובה, ან არავين გიჟი არ არის რა. პირიქით, ხანდახან 50 თუ დიო, იმიტომ რომ პანიკა მალე ورჩელდება. ანუ ვიღაცა იქიერო დაგვიშვებენ 10 კაცში არავის არ მოგხდება შეიძლება და დავწოთ და 50-ით ერთ-ერთი ორს მოხდება და როგორც კი მოხდება, აყვირდება რაღაცა და მეორე პანიკა გავრცელდება. ამიტომ სინამდვილეში აი ეს კონცენტრაცია, მიწაზე კონცენტრაცია მაღალი კარგი არ არის Вообще. და სუგე სუ ანუ თანამედროვე ჯარის ნახევარი დროი ხარჯავენში რომ გაიშალეთ, გაიშალეთ ერთად ნუ წებ, გაიწადი, შენ შენ იქით წადი, შენ ხო სხვა ისახარ ზვოდი, ნუ ირევით, გაიშალ სულ, იმიტომ ადამიანებს ეგეთი ისახთ, არ ვიცი შიშისგან თუ თვითდაჯერ მეც მონსტრო 2008ში სუამის მონსტროა, რომ სულ ერთად გუპტებ ახა, სულ ერთად გუპტება ხალხი და су არ მომეສົმოდა ანუ არავინ მე არ მომისმენდა და ხმას ვერ ვიღებდი მაგრამ აი ესე უყურებო ტიპები ერთად დგანან და შენ ათალკე დადგები რაღაც ისეთი ტიპი გამოდიხარო წირავ რა როჯებს მათთან ერთად დადგები და რაღაც აი ამ იმის შექმნა რო ეხა რაღაცა მოგვივა და მე ლჟ ცრუ ცრურწმენა გიჭდება რომ ამდენი ვარ და მე რატომ მომი აი რაღაც აი ეგარი მაგარი წუდიცხობა აი ეგ რო მომხდაrandom ჯერ მე რა რომ ამდენი ვართ და ეხარო და გაყარონ მე რატო მომხდება? ვიღაცას მომხდება და მე მე გავიგებ. აი თან თუ დაピკტები თაი მაგარინა გავისარ და ბევრთან მილაპარაკე და ბევrsa აქ ეგ სამხედროს შეგზნება რა რო აი ამდენი ვართ და ჩუერანაერ და arada bomba ერთი ყופნის აი ამას ვერ ეს ტვინი ვერ ხარშავს რამხელა დაზიანების უნდა ის ქონა იარაღები შეიქმნა რო აი ეს ხმლებით კი არა ვართ ეს თამასი კაცი რო ვართ და კი არ გავ აი ბუფ და ვსო ხოდა სანამ ამას არ ნახავთ ერთ-ორჯერ ვერ ვერ ტვინი ვერ შეובה რა არ ვი როგორ ავხსნა რა თქვენი ხალხი როგორ კაცო ამას ხო ასწავლენ არაფერისტ არაფერი არშულდეს არაფერი სანამ ამას არ он он сам маги дисциплинай супер дисциплинай разгаца ра метоти ტიპი რომ მოდის და ესე წერია იმაში რა რომ გაჩერდები нада კაპატაკო ნიქტუნი კაპაიტაკო რომ გაჩერდე მაგრამ вот надо потому что дисциплинированно и то он ока აღარ რომ ამ დროს იერარქია არ უნდა მოიხსნა არსა არ უნდა მია ყუდო რაღაც კასკა არ უნდა მოიძრო რომ გაოფლენდევი ბრონიკი არ გაიხე ეგეთი ტიპი თუ ვინმე ვიღაც ეგეთი ჯარი თუ არის может быть რომ ишლებიან რა დანახე ჩენი პოსტსოვიეტი ჯარები მით უმეტეს ეს ბროდი вообще რა хотя ანუ તો ანუ તો არაფერი შესაძლოა რომ არაფერი პრობლემა არ იყოს მილიონ შეყრიან თუ 300000 არ პოსტო მეტი მოკുടება თვითო ჯერზე ანუ იქ სადაც ორი გ루ზავი კიდგebo და ხუთ გ루ზავის გადაჭერენ და აга არმი ამ ჰაიმარტის ხება ცოტა ძალიან დაბღლელია მაგრამ ნუ ჰაიმარს უ პოხუი რა იქ რა ფეთქდება აფეთქდება და უცებ და მეტი დაიჭრება მეტი გასათრევი იქნება მეტი ისტერიკა მეტი პანიკა და იგივე უკეთესი შედეგიც კი ხოდა ამიტომ ე შეიძლება მილიონიც არ არის საში მაგრამ მილიონის გაწევავზე ახლა რაც ჩანს ძალიან აფაფსავებ რუსები და მით უდესი გაწევ იწევენ вообще ყველას და მე რჩומაც ახში უშვვენ და მაინც არის ეს დიდი რიცხვები ანუ 59 გაიწვიეს 125 გაიწვიეს რაღაც ეგ არ არის ის მასშტაბი რომელიც არის მილიონი ანუ და რამდენიაც ჩანს 100000-ზე მეტის მომზადება არ შეულია თიმიტომ რომ ჯარი მათი 20 20 და რაღაცა წელია 600000 хода, მეტის მოსულება просто არ შეულიად და რა ზრი აქ, რა და ვერაბინა, ანუ კაზარმების მაგათ ყრია ხალხი და რაღაცა ეგ ყველაფერი კარგია, ეს გროუდება უკვეა ყოფილება, ამას აგზალ ვიდეოებს દેვენ ტელეფონს rato artme ვერ გავიგიი და რაც ერთები და ეს всё хорошо, მაგრამ ну плохо это том в том в том ро ისставляიან, ანუ მეორე 3-ე კაზოვაზე ამ 100000-ს ორგანიზებულად გაიწოვენ რა, ანუ კაზარმებს დაალაგებენ, აა გაარემონტებენ, ყველაფერი კარგად იქნება რა. თუ იქამდე ანუ ამას ვიძახი რომ აი ხა მაგის ბრძოლაცავა ხო რამდენ ხანს არ დადენიპდება უკრაინა და უკრაინის დასანებებელი არაფერი ექნება სიტუაციურად და ამიტომ დანებება მოუწევს თავ დამსხმელს. და შესაბამისად აი ეს მე რამდენიმე ტალღაზე გაჭედავს ხალხა მეაც უფრო צუდი ტალღები გამოა რაც უფრო ვაფშე ნიპრიчём ხალხშე ეხებიენ ისევ იგივე მიდის რომ მოსკოვიდან არიწოვენ პრაქტიკი. და ასე შემიდგა. Так, за мой дик итовებში. Деда 300 კაზა მეტი შეგროვდება. ხო, ვილაპარაკე რომ 300 კაზა მეტი შეიძლება შეგროვდეს. აა იმ ყველა შეგროვილიდან ბევრს უშვებენ კარლოს ალკარეს. სინამდვილეში გაირკვა რომ ამ 30000-ის შეყარეს ყველა. ხო, ახალი ვებკამერაა ნიკა. იმიტომ რომ ის ნაутбуკის კამერა ვაფშე დაიბრიდა, ვсё. რა შაუ ეკრანს მაჩვენებდა, გადავა ფორმატად, გადავა ისე ყველა ფერი უკენი. წეცა ვედი და ვიყიდენ ვებკამერა. აა ხო, აი არესტოვიჩ მეც უსმინე. იცი რა არის? არ ვიცი. აი მე არ ვეთანხმები არესტოვიჩს და ვეთანხმები ჟდანოვისს, რომ 100 1000 აიყანენ და მილიონამდე შეკრავენ როდის, გაიგე? 300 000 რო აიყანენ რა როდის ჩართავენ 300 000 ბრძოლაში. მილიონამდე შეკრავენ იქითა წელს. და თავისუფლად. თუ იქანე ხალხი წავა და გაძლებს ეს ყველაფერი შეკრავენ. ხო, უირანული არაღებს და უჭივით, აჰ, ვად. ირანული დრონები ზამბერს ჩამოყარეს. რავი, ზამბერს პროცენტულად, ანუ პირველვე დღეს რო 6 ჰაიმარსი ჩამოეგდოთ რუსებს, ის იქნებოდა თუ ესეი ლაპარაკებდნენ. ხო და да эс украинები ფუო ესე ლაპარაკო ნუ ვისთვისაც ახალია და არ არ გამოუცდით იმ Вообще არ არის თქვაт რაგაცების აფეთკება იმათვის იараღია რა მოფენოს ფეთკდება ვისაც გამოუცდია ისინი ამობენო ნელიახმაურიანია და აფეთკება იმხელ არა აქვს ჩვენ რო წარმოგვედგინა ეგ ეგ რეახობე გადაღერ როცა იღებენ კლიპს და ისვრიან გruzaviks ინгрузаვიქს ტენიან бенზინით რა ეგ რა ყველა ჩვენთანაც ეგრე შუბიან და აფეთკება რო დიდ ცცხლი და რა ხო და ნამდვილად მასეთი არ მოყარარიო თულმე. ნუ, მაგრამ ასაფეთქმებელი არის და ეხა დოხვი ასაფეთქმებელი მოაქ. მაგრამ ისრო ნელია და ხმაურიანია, ძალიან კაია რო ჩაძრებს ან გარში და ბევრ ბევრ ფორას გაძლევს რა. მაგრამ ნუ აი არის საშიში, ანუ ეხა ურტყამენ ის, ანუ ისევ გამოჩდა ისრო ურტყამენ სტაციონალურ biznes-ებს, იყენებენ კალიბრებივით. აი, ირანული დრონებზე რა უნდა გაიგოთ? ირანული დრონები ყველაზე საშიში იქნებოდა იმ შემთხვევაში ჰაიმარსებზე რო ენადირათ. ამ დრონებით და ანუ რო კონდეს, თქვათ, სატელიტური კამერა, გადის ანუ ის ჰაროპებით და ბაიрақტარებით, ჰაროპების ხო შეიძლება არ ვიცით, გბაიрақტები ნამდვილად. ეგრევე მუშაობს, რომ სიგნალი მიდის სატელიტზე, სატელიდან მოდის პლეიერთან და ლაივში უყურებ, უმისნებ და წკაპანასვამ, რასაც გინდა რა. მართვადი ჯურუია რა. ხო და რასაც უყურებთ ჯერჯერობით, დონეცკშიც, საპაროჟიესშიც, მესამესაც ჩამოვარდა, ნიკოლაევშიც ჩამოვარდა, გონი კრივოიროკშიც. ყველა მოფრენა იყო სტაციონალურ ობიექტზე, შენობაზე. და გამოშウェბული იყოს სავარავდოთ კალიბრივით, ანუ GPS-ით და რაღაცით რომ თავი დაიკორექტიროს და იქ დაერჭოს. ანუ რო ამობენ რომ რებით ვერაჭერებენო, უკრაინელებიო, რებით მაგას ვერ გააჭერებ, რებით შეიძლება გააჭერო, როცა ჩარტულია და პლეიერი თამაშობს. ხო და პლეიერმა რო თამაშობდეს, უნდა რაღაცით გადაცემა ქონდეს, გადაცემა უნდა ქონდეს ან სატელიტით, ან პულტით, სავარავდოთ სატელიტით გადაცემა ირანმა ვერ ააცო. сама не подумайте почему там саварауdot просто, ну, იმას хароსაც აქვს ეგ რეჟიმი, пассив რეჟიმი რა, რომ შენ ჩაუწერ, რომ ამას დაასკდინ და მივა დაასკდინ, ოღონდ არა, გამოდის, რომ калибრია. ანუ просто ნელი. უvarphiადული ჩამოსაგდები და აგდები. და უvarphi პატარა ჯურვით. და შესაბამისად, ისე ვიყენებენ შენობების დასანგრევად. ან ვეისტრიან, აი რაღაც, ადმინისტრაციულ შენობებს, ბაზებს რაღაცეებს, ხოთა შურის ნაკლებად იმაზეა ვიდრე калибრები. მარა, ეს არ არის ის ರೀತಿ, საიმარზე ინადირებ. ჰაიმერს უნდა ინადირო იქ უნდა იფრინოს ბარაჟირება უნდა გააკეთოს ტიპმა უნდა იფრინოს და დაინახოს რაღაცა და იქ რო ეშვება კიდე უნდა გაარჩიოს რო ეს მزيدია, ეს მزيدია, ეს ცარიელია და აინაღდი ჰაიმერს და იმას უნდა რეხოს. ხოდა მასიაკაზრი ამ სისტემას და მასე გამოყენების ჯერ არც ერთი ფაქტი მე არ მახსოვს. დრონები 2-ჯერ 3-ჯერ უკრაინელებმა მოაწყეს წიოკი, მაგრამ იქ დრონი არის ყო. ანუ რეალობაში დრონი არ მოხვდათ. ირანულებზე გითხარით, არიან გარბიან ქვეყნენ, ზოგად ისიმეთზე ვართ. კუისკა. კი, ყველა ვარიანტი, იმის იმედზე ვართ რომ თაუდამს ხმელი გაჩერდება. მეტი ომის დამთავრების გზა ისტორიაში არ არსებობს. ანუ გინდა არ გინდა, აი ეს არის რა, ადამიანი ძალიან მეამიტია, ჩემი მეგობრები ძალიან ბევრი ომამდე განსაკუთრებით, როცა ამაზე ნალაპარაკები არ კონდენ და მე არავინ არ მისმენდა, არ მაინტერესებდა ეგ. ა ვერიაზრდნენ რომ ომის მოგება არ არსებობს, მოგება არის რომ იმან აღიაროს რომ წააგო. შენ ვერ მოიგებ. იმავ უნდა წააგოს. და ამჩ tụში იმან დააღიაროს რომ წააგო. მოსკოვიდან იწვევენზე გიგა იმერელი გიპასუხებ რომ პროცენტულად ისევ ძალიან ცოტას და ძირითადად დამსჯელობით აწვევენ. ანუ გამპროტესტებლებს და რაღაც ეგეთებს რა, რაც მე რაც მე ვიცი და რაღაც გაუგებრობები, ანუ ეს არ სხვა რეგიონებიდან იმდენად პროცენტულად მეც იწვევენ რომ შეიძლება მე ესე ვთქვი რომ შეიძლება ვთქვა რომ მოსკოვიდან არიწვეო, მეტრო მოსკოვი მრავალი მილიონიანი ქალაქი. და ამ 300000-ის მომენტესობა მაგა უნდა გაეწვიათ. პროცენტულ სწორი რო იყოს. მაგრამ ოკეი, თუ გინდა, بوديش მოიხდი, რომ ხო ნუ მოსკოვიდანაც იყურენ, ოღონდ შეუდარებად ცოტას. და შესაბამისად ეს არ იქნება საკმარისი იმისთვის, რომ მოსკოვში დაიწყოს აჯანყება. ეგრევე მამას დაურეკაო პესკოვის შვილმა, კი. ხო, ანუ აი მაგაზე გამოქცევაზე არ ვიცი რა ხდება. ანუ უყურე, რომ ორბიან ჩვენთან რუსები პინეთში და მონღოლეთში და ყაზახეთში ბევრად ნაკლები მიर्ბიან, ჩვენ ყველაზე ახლოს ვართ. აა პინეთის საზღორს დახურავს მალე. მონღოლეთში გაkcევაი არავის არ უნდა, რავი მე მონღოლეთში არ გავიქცეოდი და როგორც კი საზღურის დახურვის წორი წავარ ნერეოზული, აღარც ანუ ვინცა გაkcევაზე ხარ, გადარჩენაზე ხარ, ხალხი აქ ჩამოდის, ნერვიები აქვს დაწყვეთილი და ფინეთს მიადგები? გეਉਣებიან რომ 5 დღე არის ის არის რიგია საქართველოსთან აჯობია დღეზე დაიკავო რა. ხოდა weil auch archiba anu prize noit güiqeneben da gadian rats kargia mara zogada albat una chvemamtarobam puri sheiibertqos da nu ra khan eseti roli airchies da me ar mismenen rats me livei chavzeri tsinaze albat gaeros da vigatsabs una viumartot da una gavaketot tolvilibis banakebi da una ajamon da ragatsa knan aba ra uknat ra aba rodem anu ukoe wins gamorbis bichebi zog's puli ara ak vabshe ა პროფესიაც არაა, გ Вообще არ არის რომ ის ის ტალღარაც მარტში იყო რა, აი ტექნიკები და ფულიანები და რემოუტზე მომუშავეები და ვინც აქ ფულს დახარჯავს რა, ეხლა ვინ ჩემორვის ნახევარს არაფერი არა აქვს, პირიქით. ჩვენ რა რავი, ზოგი ყაჩაღობას და რა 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 მოხდება, ეხლა აღარ ვიცი ხო და rato ვითავეთ ეს როლი მე ვერ გავიგე რა, იმიტომ რა ეშინია ჩვენ თარობას, პროსტო ნუ ეს ჩვენი ბრალია, რავი, ხალხო, sarkes ჯაიხედეთ, თქვენ აიჭიეთ რა 2012 წი ჩმორების თავობა რა. ხოდა ჩმორობში პრინციპით მაგას იძახდა რა ის ზურაჯაფარი ჯემრო ვიდეო ჩაწერა სარწმუნოს რომ აკეთებს და რომ ურევს აი რა არის ის ის არის ეგ მაგ ჩმორობის ლიდერი რა ის იძახის რომ უნდა თუ თუ მოვიდნენ და გითხრეს დანა და გადადეს და ტრაკი მომეციო, უნდა მისცე, რა აბა ხო არ მოკვდები, ეს არის მისია აზრი, ხო და მაზარი არ არის რა, ეგეთი ნივთობა ავირჩიე და ეგეთი ყავს მე უყვებით რა. ხო და აი دادგ მაგასაც აქ ეგეთი მინუსები თუ ეს არ მოხდებოდა, შეიძლება ცუდიც არ აღიფილიყო და აი ხა სიტუაციაა რო, აჰა, გასაჩერებელია რუსები და ხა აბა მიდი. ვინ გაჩერებს რა? რავი და არ მომწმით მითხარით რომ ვეომესროლოთო ვესვრი ბაზარი არ არის მე პრობლემა არ მაქვს მოუკლები კიდევაც და ვესვრი კიდევაც მაგრამ რავი აბა მთავრობა მაგის თქმელი არ არის და ომი გინდაო იძახებს და ომი არ გინდა სამართლიანობა გინდა რა ხო და რავი სამართლიანია ეხა რომ რავალ მილიონიანი ქვეყინან აქ გამორბიან რავი ღატაკები ყაჩაღები და ვიღაცები რავი დაველოდოთ რა მოხდება დაველოდოთ ოკეი არა რავიცი რაც მოგივა დავითაო ბაზარი არ არის ეს არ ჩემი აზრია რომ ანუ კიდე და კიდე მეტი მოაწყდება სანამ არ ჩაკეტავენ იქიდან საზღვარს თვითონ რუსები. ზოგი ყოლა არჩება, ეგეც კაია, მაგრამ ეს რიცხები ადის კოსმოსზე, ანუ საქართველოს ერთი მოსახლეობა ჩამოვა აქ, ხო და. რავი, ანუ შეიძლება, ანუ მე ომსკი არ ვიცხახი, დავიწყოთ, როგორც Вообще არ ვიცხახი. მე ვამობ რომ უნდა დროზე შეიბერდოს twin-ი ჩვენ ამ თავრობამ, მიმართოს გაეროს, ტიტელჯვარს რაღაცებს და გავაკეთოთ ბანაკები რა. ოი იყვნენ იქ და რა ვიცი შემოუღობოთ და დაეხმარონ და აჭამონ და რა ვიცი რა პოვილები ჩოვლებრივი რავი რა ვქნათ აა ჯორები იმაზე ატომურზე უბნებიან და რაღაცა და რაღაცა რა ვიცი მე გვიშველის თუ არა მე არ მჭირა ჯორები ირანულ შახიებს ვილაპარაკე რუსი ამღები არიან გარბიან ქუეყიდან ხო რა ვიცი ეს რამდენი გაიქცევა და რად არჩება და რა უნდა მოხდეს არ ვიცი და ახლა ვითასკროლილა რაღაცა ჩამიგდო მარიამა აა არ გინახავს დავდე მარიამ როგორ პესკოვის შვილს ურეკავენ ოპოზიციური ისენი ტიპები ჟურნალისტები და ისიქი ამბაზროებს რომ ეღოთ ებაზროებია რომ კომისარები დავარდსა, ვсё ამოვარდა თქვენი ისა და წამოდით და ისენია რომ მე ოზევიდან სანამ არ მეტყიან, რომ მე ხ მამაჩემს დაურეკაო და სანამ არ მეტყიან არ წამოდი. სულ laparakovs შანსი ჩემი აზრით პატარა ტაქტიკური ნიუკის ომის დაწყებიდან დღემდე გაიზარდა, კი არა შემცირდა, გაიზარდა. ჩვენ მივეჩუეთ просто нерვიულობას მივეჩუეთ, მივიღეთ ეს აზრი, მათ შორის რუსმა ხალხმაც მიიღო ეს აზრი, რომ ტაქტიკურს გამოიყენებენ, მაშინ უბრალოდ ის იქ ინებოდა. და ეხა ნაკ, ყოლა მიგვაჩვია იმას, რომ ეხა რო გაისროლოს, რაც მეც ვლაპარაკობთ ამაზე. და ვიძინებ და ვიღუძებ და ვიძინებ და ვიღუძებ და არაფერს არ უშვებთ ხო ანუ აი რა ვიცითაჭკვიანი ხალხი როგორც როგორც გირკინი ლაპარაკობდა რომ მობილიზაცია არის გასაკეთებელიო პირველივე დღეს ვერ მო ვერევითო ეგრევე ცოტა ჭკვიანი ხალხი ლაპარაკობს რომ პრევენციული ატომური დარტყმაა გასაკეთებელო როცა ერთი ქვეყანა ატომური ტიპის იმუქრება ასე იყო ჩანაფჩაფიქრებული ესე და ესე და დაფიქდნენ იფიქრეს რომ ეს ამას გამოიწვევს და მოიფიქრეს რომ როცა ერთი ქვეყანა დაიწფეს ასეთ მუხარას მეორე ქვეყნემა უნდა პრევენციული ატომური დარტყმით გააჩერონ ეს არის საჭირო. ანუ ვიღაცამ ეს უნდა თავისთავად ეвина იღებს ხა თავისთავზე და ლაპარაკობთ ლაპარაკობთ ლაპარაკი და ეჩვევით ამას ისე რომ ატომური ბომბი ჩამოვარდებოდა. რაც უფრო ეჩვევით, უფრო ისდება ეს აზრი მითან, რაც უფრო ჩაჯმული ხდება რუსეთი, უფრო ზავარაუდო ხდება რომ მეტის გზა არჩება. 아무튼 ყოლა ან მაქეთ მივიდივართ, რა რაო აი დადგება დღე როგორც კუბის კრიზისისაც, როცა ან ატომურს გაისურის, ან რუსეთი დაინგრევა და მ ნახავთ ეგការი საით გაიღება რა ა ლევან ზარდიაშვილი რუსეთის 당GREVIS-ს ხო აუციევად მე ამომის დასაწყისიდან ვაანბობ ეს ომი არის ჩვენი ომი თუ რუსეთი ამომს მოიგებს რუსეთი გაძლიერდება და ჩვენ ვიქნებით სამშობლო კავშირში ერთ квиრაში თუ რუსეთი ამომს წაგებს ჩვენ შეგვექმნება უნიკალური 판ჯარა მოვაგვაროთ ჩვენი კონფლიქტური ტერიტორიები რა არ ვთქვათ იმაზე რომ იცხოვოთ უკეთესად ანუ რუსეთი თუ ამონს წააგებს რა იმის მიხედვით ეს ძინა ლაივში გვი laparake რანაერ ინგრევა მოხდება ეს იქნება მთავრობის შეცვლა თუ ეს იქნება ფედერაციის დაنگრევა თუ რა იქნება ნებისმიერ შემთხვევაში ერთის ხრი უნდა ველოდეთ ლოკალურ არეულობებს ჩილო კავკასიაში ნებისმიერ შემთხვევაში დაჟე მთავრობა რო შეიძლება მოს მარტო და უნდა ველოდეთ იმას რომ მთავრობა რომელიც მოვა როგორიც არ უნდა იყოს როგორი ანტი ანტი ლიბერალურიც არ უნდა იყოს რაღაც პონჩი მოუწევს დასავლეთისთვის რაღაც სიკეთეების გადადგმა იმისთვის რომ ნელა დაიწყოს ინვესტიციებმა დაბრუნება და რაღაც assetები. და უნდა გამოვიყენოთ ეგ მომენტი ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის დასაწყებად, რომ აი ბაზები მაინც გავაყვანოთ. ანუ თუ არ ანუ 1-2 მთარობის მერე ესე ითולה, რომ ზ hẳn ვარდისფერი მთარობა მოვა, რომელიც იძახეს რომ აი ევროპა-ევროპა და მინიმუმ იმ მთარობას უნდა გავაყვანოთ. რო ბიჭო მეგობრული ურთიერთობები და რაღაც мара შეიძლება პირველივე პროგრამა შეიძლება თავის თუ დიდი არეულობა იქნა თავისით გავლენის ბაზები ის რა რა ის რა ის სადღაც ცხინვალთან რაღაც ბაზაზე ყოფნა როცა რუსეთში რაღაც ომი არა ყველა варіантში თუ რუსეთმა წააგო ჩვენთვის ეს ძალიან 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 რთგი ამბავია ну радко ანუ ვიღაც ის როგორ არეულობა იქ ხო აბა რა უნდა თავი დავიცოთ კაცო ქვეყანა უნდა ვიყოთ ჩვენ ჩვენი თავი უნდა დავიცოთ ჩვენ გარშემო პატარა ქვეყნებისგან ქვეყანა უნდა ვიყოთ ხალხო რა ვიცი აუ მაგარი ნერვიულმეშლევა ხოლმე მაგი პანიკაზე. ხოდა ეგ კარქს ნიშნავს, რომ აიレვა რუსეთი და ჩრდილოკახოს ეგ კარგია ჩვენთვის, ჩვენ ის უნდა გამოვიყენოთ. ხოდა რო მოკლედ ყველა ვარიანტი ეს არის ჩვენი ომი, ჩვენი ნაკრები تამოშობს იქ და ჩვენ ჩვენ მაგილურად ომობენ ჩვენს მტერთან და ჩვენ თვითონ ომობენ. ზაზა ჩუმბურიძე ვიცი კი ბევრი ეგეთი და ა მეც კომუნიკაციაში ვარ იმაზე რომ კიდე ხوار დავეხმაროთ 1 2 კარტოს გადმოსვლაში. რომლებიც ვერ გადმოდიან, არ ვიცი საზღვარზე თუ რა ხდება რუსია პრობლემა ჯერ არ ვიცი. აუ ბაზარი არ არის გიორგი მამუკაძე ამბობს რომ გამოგქცეულ რუსებს აქ უნდა დაურიგო. გუშინ შეაგდეს ეგ ისა ეგ დიზა შევარდა რომ საზღვარზე გადასულებსო პავესტკები და ურიგესო და აკეთაგდებენო ვიღაცა ქართულმა გააკეთა ეგ დიზა და ძალიან გავარდა Telegram-ებში რა ძალიან თესლი დიზა იყო რომ აკეთウィნს გადმოდის ჩვენ ვაძლევთ თვითონ პავესტკებს და ადი თუ გან და ვიჭერთ და გადაავცემთ რა რომ არ იქნება შეჭყიტონ გან რა ვი ეგეთი ცი ეგეთებიც აკეთებელია ალბათ კრეჩი ხალენდი ვართ ნამდვილად ჩამო ატომური bombebis ჩამოგდება ზოგადად ბლეფია და ყოველს აქვს წინასწარ გათვლილი მილიონნაბიჯიანი ტაქტიკა, რომ თუ ვინმე რამის ჩამოგდებას ეცდება, როგორ ანუ ატომური bombebbi რუსეთსაც, ამერიკასაც აქვს იმდენი, რომ გათვლილია იმაზე, რომ ნახევარი რო ჩამოვარდეს, მაინც ყოლას ეყოს. ხო და ნახევარი კი არა 2-3 ცალს ჩამოაგდებენ და ეგეც დიდი მიღწევა იქ ხოდა ამიტომ მაგის იმედი ნუ გექნებათ რომ რაღაც ანუ ის კალიბრები რაც დაფრინავს რაც უკრაინაში ყოველ დღე ვარდება იმ კალიპს შეუlea ვირტული ხობინიც ატაროს დიდი არა მაგრამ საშვალო ანუ ნებისმიერი მოხუedra რომელიც ხარკოვის კიევში რავი იმედ ნეპში ზაპაროჟიეში კრივოიროკში ნიკოლაიში ოდესაში მოხდა ნებისმიერი ლუბოვშიც მათ შორის პოლონეთის საზღვარდაც იმ თვიფრინავს რო დაიც ნებისმიერ შეიძლება იყოს ატომული Амитом да, рави, аха, ჩამოაგდეს, გაкра, რა ვიცი, да, იქ რა თქვენ გোনათ იქ كوبінში შეგინდნენ რაღაც ანათებს და შანს რო ბირთულია, ბოლო მომენტამდე ვერ გაიგებ ბირთულია თუ არა დააგს თუ. თავის უფلاش შეიძლება ნებისმიერი გასროლა ბოლო იყოს ასე ვქოთ. Да, Saint Silvus რო გამოდეს, ანუ უკრაინის თანხოვოს ეოდებიან საბულა აღსრულ. მე პირიქით ვიცი, მე ვიცი რომ უკრაინის შეთავაზებული არის ეგ დას და სტანცირებელი სიები და იმათმა უნდა დაადასტურონ ვიღაცებმა. ირეკლი ჭანტურია კი იყო. როგორ არის ბლეფი თვითონ თქვა რა არის ბლეფიო პუტლერამ ხო? მაგარი ეგეც იცი რა მე აი მაგათ ფეიგინი ხო გაიzaghis რო რა ხან თქვა რო ბლეფი არ არისო, ეს იგი ბლეფი. რავი, აი რა, რავი, ანუ ეგ ხო იპოკერივით არის რა. მე ვთქვი რომ არა, შენ რო გეფიქრა რო არა, რომ მე რო გეფიქრა რომ მე იმითო თქვი არა რო შენ გეფიქრა არა რო რავი, რავი, აბა. რომელი რომლის მერე მოდის. აა, კაი, როდე ლავალი ჯგუფიდან იყო ეგენი. ვიზელაბრაკი, ვინც დაიჭირე, ვერ გავაგე ვიზელაბრაკი. აა, ვინ თურეკავდა? ოკეი, ვინ თურეკავდა, ხო, რა თქმა უნდა. კიდე დასაწყისიდან ნახეთ, ვინც ახლა შემოგვიერთა, დასაწყისიდან ნახეთ ვიდეო იმ მომენტამდე, რომელშიც შემოერთდით. სამწუხაროდ ლაივები ეგრე მუშაობს. პაკა.